მასტერკლასები მომავალ პიანისტებს. ბათუმში ცნობილი ამერიკელი შემსრულებელი ედი შერსავეცკი ჩამოვიდა. მრავალი ლაურეატისა და პრემიის მფლობელმა მუსიკოსმა საქართველოში ჩამოსვლისა და მასტერკლასების ჩატარების სურვილი თავად გამოთქვა. ის უკვე იმყოფებოდა ქუთაისში, დღეს კი ბათუმის კონსერვატორიაში ახალგაზრდა მუსიკოსებისათვის მასტერკლასები ჩაატარა. ედი შერსავეცკი საქართველოში თვის ბოლომდე დარჩება და მისი ვიზიტი თბილისში გალა კონცერტით დასრულდება. სურვილი იყო რომ ჩამოსულიყავი საქართველოში, ჩამეტარებინა კონცერტები, ვორქშოპები, ღია გაკვეთილები ბავშვებისთვის, ახალგაზრდებისთვის, რომ ფაქტიურად ერთგვარი პოპულარიზაცია ყოფილიყო კლასიკური მუსიკის და რაც მთავარია, ეს საწინდარი ყოფილიყო იმისი, რომ ეს ადამიანები, რომლებიც არიან საზღვარგარეთ, ქართველები წასულები, თავიანთ სამშობლოში ჩამოვიდნენ. ეს არის ახალი პროექტი, სრულიად ახალი პროექტი კულტურის სამინისტროსი, სადაც კონცეფცია არის იმაში, დევს კონცეფცია, რომ წარმატებული მუსიკოსები კლასიკური მუსიკის განხრით ჩამოვიდნენ თბილისში, აქ გაეცნონ მაყურებელს და აქ ჩაატარონ მასტერკლასები, ვორქშოპები, ანუ და გაუზიარონ თავისი გამოცდილება. ეს არის ერთი დღე კონცერტი, მეორე დღეს არის შეხვედრა ბავშვებთან.